სტიქი დაზარალებულებზე კომპენსაციების გაცემამდე მთავრობა საჭიროებების შესახებ კახელი გლეხების გამოკითხვას იწყებს. გამოკითხვის აუცილებლობაზე დღეს თელავის რაიონის სოფელ წინანდალში შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა სურაბ ჭიაბერაშვილმა ისაუბრა. მისი თქმით, პრეზიდენტისა და პრემიერის დავალებაა, რომ თითოეული ოჯახის გაჭიროება და საჭიროება იყოს ცნობილი და სწორედ ამას ემსახურება კითხვარი, რომელსაც მოხალისეები თითოეულ ოჯახში შეიტანენ. ჭიაბერაშვილმა აღნიშნა, რომ შიფერით გადახურვა და ვენახის შეწამბლა მხოლოდ დასაწყისია და გლეხები დახმარებას უნდა კიდევ მიიღებენ, რის საშუალებასაც მთავრობას მათი გასაჭირის უკეთ გაცნობა მისცემს. 50%-ამდე ხუთასში და განსაკუთრებით ყველა იმ აი ამ კითხვარმა, რომელიც მე ხელში მიჭირავს და რომლითაც თქვენ აი ამ დაზარალებულ 28000 ოჯახში, რაც მთელ კახეთშია, თქვენ კარდაკარ შეხვალთ კიდევ ერთხელ. თქვენ უნდა აღწეროთ ყველა საჭიროება და ეს საჭირო იქნება იმისათვის, რომ სახელმწიფო ბატონმა ლევან ბეჟაშვილმა, რომელიც კახეთის აღდგენის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელობს, ბატონმა გიორგი ღვინიაშვილმა, რომელიც მხარის გუბერნატორია, და მთლიანად მთავრობამ, ჩვენ დავალებული გვაქვს პრეზიდენტისაგან, დავალებული გვაქვს პრემიერისაგან, რომ ვიცოდეთ თითეული ოჯახის გაჭირვება, ვიცოდეთ რა სჭირდება თითეულ მათგანს და სწორედ ამას ემსახურება ეს კითხვარი, რათა უკეთესად დავგეგმოთ ის პროგრამები, რასაც გეგმავთ. კახეთი უკვე ხედავს და მთელი საქართველოს ხედავს იმას, თუ რასაკეთებს დღეს სახელმწიფო, რისი თავია ქართულ სახელმწიფოს, რომელიც შეიძლება 10 წლის წინ ეს მომხდარიყო. ბუნებრივია, ამას სახელმწიფო ვერ შეძლებდა.